მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა 119 რაიონი, მე მის წამყვანი გურამ მეგრელიშვილი ვარ. დღეს საინტერესო თემა გვექნება საბჭოთა ოკუპაცია და საქართველოს დამარხული პერსპექტივები. ასეთი მხატვრული სათაური შეურჩიეთ და ჩემი სტუმარი არის გიორგი ჯავახიშვილი, თსეუს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის 18-21 წლების შემსწავლელი კვლევითი ცენტრ ბიბლიოთეკის თანამშრომელი. მოგესალმები გიორგი. Თემა საკმაოდ ისეთი მსუყია, არც თუ ისე შორეული წარსულიდან ჩვენი და მაინტერესებს იმისათვის, რომ შემდგომი ჩვენი დისკუსია კარგად გაიშალოს, რომ გვითხრათ რა ვითარება იყო ამ წლებში 1918-21 წლებში საქართველოში. პირველ რიგში მოგესალმებით. როცა ვსაუბრობთ ზოგადად საქართველოს პირველ დემოკრატიულ რესპუბლიკაზე, უნდა გავითვალისწინოთ ძალიან რთული კონტექსტი, რომელიც გააჩნია ამ პერიოდს. ერთის მხრივ ეს არის პირველი მსოფლიო ომის მიწურული და ცხადია, რომ ფაქტობრივად კრიზისი არის მთელ მსოფლიოში, იქნება ეს ეკონომიკური, სოციალური თუ კულტურული რაღაც მხრივ. გარდა ამისა, მემკვიდრეობით გვერგო ჩვენ, ასე ვთქვათ, რთული გეოპოლიტიკური ვითარება, ომში დამარცხებული ოსმალეთის იმპერია ერთის მხრივ, მეორის მხრივ ჩვენს მეზობლად ბოლშევიკური რუსეთი, რომელმაც ფაქტობრივად თავისი კომუნისტური დაებით ერთის მხრივ სამოქალაქო ომი გამოიწვია რუსეთში და კავკასიის რეგიონში ამასთანავე, და მეორის მხრივ დაიწყო რთული ექსპერიმენტი, რომელმაც საბოლოო ჯამში დაასრულა კავკასიის სამი რესპუბლიკის დამოუკიდებლობა. 1918 წლისთვის, როდესაც უკვე ბოლშევიკები რუსეთში ხელისუფლებას იმყარებენ, 3 მარტს დებენ ზავს გერმანიასთან და ოსმალეთის იმპერიასთან. ამ ზავის მიხედვით კავკასიის რეგიონი ერგო ოსმალეთს. აქედან გამომდინარე რუსეთმა, ეგრეთ ასე ვთქვათ, გადაულოცა ეს ჩვენი მხარე ოსმალეთის იმპერიას და საბოლოო ჯამში გამოვიდა ის, რომ აქ უნდა შემოსულიყვნენ ოსმალები. ქართველმა, სომეხმა და აზერბაიჯანელ პოლიტიკოსებმა სცადეს, რომ დაეწყოთ ერთიანი დიალოგი ანტიოსმალური საფრთხის გარშემო, მაგრამ ეს დიალოგი წარმატებული ვერ გამოდგა, იმიტომ რომ ყველა მხარეს თავისი მოტივი ამოძრავებდა. ქართულ-სომხური მოტივიც ცალსახად ანტიოსმალური იყო, მაგრამ აზერბაიჯანული შედარებით თურქოფილური იყო. ამიტომაც კავკასიის მთლიანობა და ამიერკავკასიის სეიმისა და ამიერკავკასიის ფედერაციის იდეა 1918 წლის მაისში ფაქტობრივად მოკვდა და 1918 წლის მაისშივე ქართულმა პოლიტიკოსებმა გერმანელ სამხედროებთან და დიპლომატებთან დაამყარეს კავშირი და ფაქტობრივად გერმანიის დახმარებით ჩვენ გამოცხადეთ დამოუკიდებლობა. გერმანია და ოსმალეთი მოკავშირეები არიან ამ დროს და გერმანიამ, ასე ვთქვათ, თავისი ინტერესი უფრო წინ წამოწია კავკასიის რეგიონში, ბუნებრივია ნავთობსაბადოებისა და ქვანახშირის რესურსების გამო, და ფაქტობრივად გერმანიის მხარდაჭერითა და ქოლგით გამოაცხადა დამოუკიდებლობა მაისში. მაგრამ ეს დამოუკიდებლობა არ იყო, ასე ვთქვათ, მყარი. 18 წლის ნოემბერში გერმანია დამარცხდა ომში და შესაბამისად გეოპოლიტიკური ვითარება შეიცვალა. თუ კი აქამდე დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ გერმანული ქოლგის ქვეშ და გერმანული გარანტიებით, ახლა ესე გამოვიდა, რომ საერთაშორისო საზოგადოების წინაშე ჩვენ ვართ პროგერმანული სახელმწიფო, რომელიც მხარს უჭერდა დესტრუქციულ რეჟიმს. ამიტომაც ქართულ დიპლომატებს პირველ რიგში ძალიან რთული მისია დაეკისრათ, რომ საერთაშორისო არენაზე საქართველოს სიტუაცია და გამოწვევები სათანადო წარმოედგინათ. მეორის მხრივ, როგორც თქვი, ეს არის ომის მიწურული და ფაქტობრივად ეკონომიკური კრიზისია ქვეყანაში და არა მარტო ქვეყანაში, მთელ რეგიონში. ამას ემატება სიღარიბის ფონზე ბოლშევიკური იდეების წინ წამოწევა და ხშირი აჯანყებები ქვეყნის მასშტაბით. 1918-დან 20 წლამდე თითქმის ყველა მხარე აჯანყდა საქართველოში. თავდასხმები იყო რაჭაში, გურიაში, აფხაზეთში, ამდენჯერმე სიტუაცია გართულდა სამცხე-ჯავახეთში. ცხინვალის რეგიონში ყველაზე ცნობილი აჯანყებების სერია იყო 20 ბოლშევიკების მხრიდან. თავდასხმები ლაგოდეხის მიმართულებაზე ბოლშევიკების მხრივ. ფაქტობრივად ერთის მხრივ ეს არის რთული გეოპოლიტიკური სიტუაცია, მეორის მხრივ რთული ეკონომიკური ვითარება და მესამეს მხრივ შიდა პოლიტიკა, რომელიც წარმოდგენილია რამდენიმე გამოწვევით. ერთი ეს არის აჯანყებები, მეორის მხრივ ეს არის დაუსრულებელი ბატონყმობა საქართველოში, რომელიც ფაქტობრივად დაასრულა პირველმა რესპუბლიკამ თავისი აგრალური რეფორმით. და მოკლედ ეს თემა ზოგადად სადისკუსიო ძალიან ფართო არის და ძალიან რთულია, რომ მოკლედ ჩამოვაყალიბოთ ის ძირითადი გამოწვევები, რაც ამ რესპუბლიკას გააჩნდა ამ სამწლიან პერიოდში. კი ბატონო, მაგრამ მაინც ამის მიუხედავად ჩვენ მქონდა მოცემულობა საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა.
აი ამ გერმანიასთან ჩვენი თანამშრომლობის ფაქტორის გათვალისწინებით და ჩვენ ხშირად მოგვდის ხოლმე ასე რომ ვირჩევთ არასწორ დროს არასწორ მხარეს. ეს ისტორიის მანძილზე ბევრჯერ დაგმართნია, მაგრამ ამ ვითარების გათვალისწინებით როგორი იყო საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში, როგორ გვიყურებდა სოფლიო ამ ახალ ასე ვთქვათ რესპუბლიკას და აქვე ალბათ უნდა ვთქვათ ისიც, რომ პირველი ვინც დაგმო ასე ვთქვათ ზოგადად საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა, ესენი იყვნენ ბოლშევიკები. ბოლშევიკების პოზიცია გასაგებია ვიცით უკვე, მაგრამ აი სოფლიოს მასშტაბით ვთქვათ მათი გადმოსახედით რა გზას ადგა საქართველო, თქვენ როგორ გონიათ? პირველ რიგში როცა ვსაუბრობთ ამ სამწლიანი პერიოდის საგარეო პოლიტიკაზე, უნდა გამოვყოთ ოთხი ძირითადი მიმართულება. პირველი ეს არის გერმანიის ინტერესი 1918 წლის მაისიდან ნოემბრამდე, რომელიც კავკასიას და საქართველოს უყურებდა როგორც მოკავშირეს და ფაქტობრივად რესურსების წყაროსაც თამამჭებული ვთქვა თუმე, იმიტომ რომ ბაქოს ნავთობსადენი და ჭიათურისა და ტყიბულის ქვანახშირის რესურსები მათთვის საინტერესო იყო, იმიტომ რომ ომის პერიოდში მათ ჭირდებათ ძალიან დიდი რესურსი. მეორე მხრივ, უკვე ომის მიწურულს, მას შემდეგ რაც კავკასიის რეგიონი ერგო ბრიტანეთს, აქ გამოიკვეთა საგარეო პოლიტიკაში ორი მიმართულება. ამ პერიოდის ბრიტანული მთავრობა არის კოალიციური და შესაბამისად ორი ძირითადი პარტია წარმოადგენელი, ლიბერალური და კონსერვატიული. კონსერვატორები შედარებით აუგად უყურებდნენ პატარა ქვეყნების დამოუკიდებლობას, განსხვავებით ლიბერალებისგან. ამიტომაც თუ კი სამხედრო სამინისტრო გადავსებული იყო კონსერვატორებით, ლიბერალებით გადაწყვილი იყო საგარეო საქმეთა სამინისტრო. და მუდმივი დისკუსია იყო ხოლმე კავკასიის სახელმწიფოების გარშემო, თუ როგორი გზით უნდა წასულიყვნენ ისინი. საგარეო საქმეთა სამინისტრო და მისი მაღალჩინოსნები მუდმივად ხარს გვიჭერდნენ, რომ პატარა ერების დრო მოუვიდა საგარეო პოლიტიკაში და დრო ამათ მხარე დაუჭიროთ, რადგანაც საინტერესო არის ეს ჩვენთვის კავკასიის სახელმწიფოთა თანამეგობრობა, ერთიანი რაღაც ინტეგრაცია ევროპულ პოლიტიკაში. მაგრამ მეორე მხრივ, სადაც საქართველოს რაღაც წამყვანი როლი შეიძლება ქონოდა, ხო? რა თქმა უნდა, თუნდაც იმიტომ, რომ კავკასიის რეგიონში თბილისი მაშინ იყო ყველაზე მოდერნიზებული ქალაქი, სადაც არსებობდა როგორც პოლიტიკური ელიტები და კულტურული. რუსეთის სამოქალაქო ომის შედეგად ემიგრირებული ფაქტობრივად მთელი რუსული კულტურის მოღვაწეები აქ ბინადრობდნენ. და ცხადია, რომ ბრიტანეთის პოლიტიკაში არსებობდა აზრთა სხვადასხვაობა იმაზე, თუ როგორ უნდა ყოფილიყო ჩვენი მომავალი. და კიდევ ერთი მიმართულება არის საერთაშორისო მემარცხენე მოძრაობის დამოკიდებულება. 1917 წლის ოქტომბრის გაატრიალებამ და 1919 წლის ბერლინის ამბებმა, როცა კომუნისტური გაატრიალება სურდათ როზა ლუქსემბურგს და კარლ ლიპკნეხტს ბერლინში, ამან ერთგვარად ჩირკი მოსწყო საერთაშორისო მემარცხენე მოძრაობას და აქედან გამომდინარე მათთვის მიმზიდველი გახდა ყოველ შემთხვევაში მეორე ინტერნაციონალის მოღვაწეებისთვის, რომ მათი ლეგიტიმაციისთვის წარმოეჩინათ სათანადოდ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა, რადგანაც ეს იყო დემოკრატიული სოციალიზმის პირველი პროექტი, რომელმაც მონუსხა და ასე ვთქვათ შთაბეჭდილებები შეუქმნა დასავლელ მემარცხენეებს არნახული მასშტაბით. და ამის კარგი გამოხატულება იყო 1920 წლის სოციალისტების ვიზიტი საქართველოში, როდესაც მეორე ინტერნაციონალის წარმომადგენლებმა და მათმა ფაქტობრივმა ბელადმა კალკაუცკი მოინახულა საქართველო და აღფრთოვანდნენ ქართული რევოლუციური ექსპერიმენტით, ასე ვთქვათ, რომელიც ეს იყო ექსპერიმენტი, როგორ ფიქრობთ? ბევრი მკვლევარი ფიქრობს, რომ ეს იყო ექსპერიმენტი, მაგრამ რეფორმები და ასე ვთქვათ, საარქივო დოკუმენტები გვეუბნება, რომ ეს იყო კარგად განსაზღვრული, ჩამოყალიბებული დოქტრინისებური პოლიტიკა, რომელსაც არანაირი ექსპერიმენტული უსწრებლობა არ გააჩნდა. იცოდნენ, რას აკეთებდნენ და რატომ აკეთებდნენ და რისთვის. ასე რომ ეს ექსპერიმენტი რაღაც მხატვრულად ჟღერს, მაგრამ რეალურად თუ ვიტყვით, რაციონალურად, ნამდვილად იყო ეს მყარი ჩამოყალიბებული დოქტრინისებური პოლიტიკის გამოვლინება. იმ პერიოდის ასე ვთქვათ ჩანაწერებს ჩვენ თუ თვალს მივადევნებთ, საქართველო საკმაოდ საინტერესო გზაზე იდგა. და მაგრამ აქ მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული შესაძლოა შეცდომები, შესაძლოა გაუთვალისწინებელი ფაქტორებიც მოქმედებდა ჩვენ წინააღმდეგ. აი საქართველოს ეროვნული საბჭოს დაწერილ დოკუმენტში მესამე პუნქტში წერია ასეთი რა, რომ საქართველო
ნეიტრალური სახელმწიფოა და ის ინარჩუნებს ამ ნეიტრალიტეტს ყოველთვის, ასე ვთქვათ, არ ერევა საომარ ვითარებებში არასოდეს. ამ მინაწერიდან რამდენიმე წლის შემდეგ საქართველოში შემოვიდა საბჭოთა ჯარი. მოხდა საქართველოს ოკუპაცია. ანუ ჩვენი ილუზია, რომ საქართველო ნეიტრალიტეტით, ასე ვთქვათ, თავს აარიდებდა რაღაც გარკვეულ თავის ტკივილებს, არ მოხდა. არ განხორციელდა, ასე ვთქვათ, ეს გარკვეული არ ვიცი გრუპირობა იყო თუ საერთაშორისო მოცემულობით იყო გამოწეული ასე ეს თქვენ რომ იპასუხოთ, მაგრამ რა შეიცვალა საქართველოში საბჭოთა ჯარების შემოსვლის შემდეგ? ესე იგი კულტურული, პოლიტიკური, ეკონომიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს პერიოდი ძალიან საინტერესო პერიოდია საქართველოს ისტორიაში. რაღაც გარკვეული აღმავლობის ნიშნები იგრძნობა, განსაკუთრებით კულტურის მიმართულებით, და რა ხდება ამის შემდეგ? შემოვიდა საბჭოთა ჯარი და რა მოხდა? პირველ რიგში შევეხები ნეიტრალიტეტის საკითხს. როდესაც ვსაუბრობთ ნეიტრალიტეტზე და ამით უმეტეს ამ სამწლიან პერიოდში, უნდა გავათვალოთ კონტექსტი აუცილებლად. ეს არის პატარა სახელმწიფო, რომელსაც გარშემო ყავს ისეთი ძალები, რომლებიც არიან ან ყოფილი იმპერიალისტები, ან იმპერიის გაფართოებაზე ორიენტირებულები. გარდა ამისა, ყავს რეგიონში გამარჯვებულ სახელმწიფოს მიერ წარმოდგენილი სამხედრო კომისრების მთელი რიცხვი, ამ შემთხვევაში ბრიტანეთის, და ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ვართ აგრესიული სახელმწიფო და ვართ დაპყრობაზე და, ასე ვთქვათ, სამხედრო ხარჯების ზრდაზე ორიენტირებული ქვეყანა. ამიტომ ერთია, ვთქვათ, კანონში რა წერია და მეორე ამის აღსრულება როგორი არის. ფაქტია, რომ ნეიტრალიტეტის გამოცხადების მიუხედავად სახელმწიფო დაფინანსების უმეტესი ნაწილი 30% მიდიოდა თავდაცვის ხარჯებზე, რომელიც იყოფოდა სახალხო გვარდიასა და არმიას შორის. აქედან გამომდინარე ის, რომ აღარაფასებდნენ საერთაშორისო გამოწვევებს და გეოპოლიტიკურ პროცესებს პირველი მთავრობის წევრები, ასე ვთქვათ, კოლექტური მეხსიერების ნაყოფი უფრო არის ვიდრე ისტორიული ცოდნა. ისტორიული ცოდნა გვეუბნება, რომ სამი წლის განმავლობაში ეს ხალხი მუდმივად აფასებდა საფრთხეებს. იქნებოდა ეს საფრთხე ქვემო ქართლის ნაწილიდან, იქნებოდა ეს სამცხე ჯავახეთიდან, იქნებოდა ეს აჭარის მხრიდან თუ სხვადასხვა. მუდმივად ცდილობდა, რომ კონფლიქტები არ ყოფილიყო, მომხდარიყო ხალხთა ინტეგრაცია, ვთქვათ, იგივე სოციალურ საკითხებს გადაჭრა, ეთნიკური უმცირესობების და რელიგიური უმცირესობების შემწყნარებლობა და ასე შემდეგ. რაც შეეხება კულტურულ ცხოვრებას, ფაქტია, რომ 1918-დან 1919 წლამდე საკმაოდ დიდი აღმავლობა იყო ყველა დარგში. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის სახვი და გამოყენებითი ხელოვნება და მუსიკა, რადგანაც ამ პერიოდში მთელი ის კომპოზიტორები ჩნდებიან და მოდიან ასპარეზზე, რომლებითაც დღეს ჩვენ ვამაყობთ. ზაქარია ფალიაშვილი, მაგალითად, დიმიტრი არაყიშვილი. ოზურგეთში ჰქონდა ბოლო-ბოლო თეატრი, რომელსაც პირველი მოძრავი სცენა ჰქონდა და საკუთარი დენის წყარო. და ფაქტობრივად თეატრი გახდა და ოპერა სახალხო. მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში, არა მარტო საქართველოში, არამედ მთლიანად ევროპაში, კულტურა იყო ერთგვარად, ну, ცოტა маргинальный термин არის სოციალურ თეორიაში, მაგრამ კლასობრივი იყო რაღაც მხრივ. მხოლოდ იმათ შეძლოთ ესარგებლა თეატრით და ოპერით, ვინც იყო მაღალშემოსავლიანი. მაგრამ 1918-დან 1920 წლამდე მოხდა ის, რომ სახალხო უნივერსიტეტები შეიქმნა, სახალხო თეატრები შეიქმნა. ესეც საინტერესო ცნობა არის, რომ ოპერას მართავენ გურიაში მუშებთან და გამოიულის იტალიის წარმომადგენელი და აღფრთოვანებული დარჩება, რომ არც კი ვიცოდიო თუ ასე მუშებთან ოპერას წარმოადგენდნენ ხოლმე. გარდა ამისა, უამრავი ქართველი ახალგაზრდა წავიდა დასავლეთში განათლების მისაღებად, ძირითადად ხელოვნებაზე, მუსიკაზე, ვთქვათ, მხატვრობის ამბავში და ასე შემდეგ, და ნაყოფიერი გამოდგა. რაც შეეხება გასაბჭოების შემდგომ პერიოდს, აქაც რამდენიმე ფაზა არის გამოსაყოფი. თითქმის 1930-იან წლებამდე კულტურაზე ისეთი დიდი დაცულა არ იყო, როგორც შემდგომ პერიოდში. ერთგვარი თავისუფლება იყო, აი, მაგრამ როგორც კი სტალინი იმყარებს ძალაუფლებას და იწყებს თავისი პირდაპირ თქვათ არაორდინალური იდეების გავრცელებას, მაშინ უკვე ხელოვნებას ექნება ძალიან დიდი კრიზისი, შემოქმედებითობა კვდება და ძირითადად წამოს სოციალიზმი, რომელიც ყველაფერს მოიცავს, დაწყებული მხატვრობიდან დასრულებული ლიტერატურით თუ არქიტექტურით. აქედან გამომდინარე, საკმაოდ ბევრი რაღაც დაიკარგა და რაც მთავარია,
თბილისი იყო ამ პერიოდში რუსი ემიგრანტების ცენტრი. სამოქალაქო ომმა უამრავი საგადმოაზროვნე ლიბერალი თუ რესპუბლიკანელი გამოვარიდა სამოქალაქო ომის ქაოს პეტერბურგიდან და მოსკოვიდან და გადმოისროლა თბილისში და ეს ხალხიც აქტიურად იყო ჩართული თბილისის კულტურულ ცხოვრებაში და არა მარტო თბილისის, არამედ მთლიანი ქართული კულტურის შექმნაში და ასე ვთქვათ სრულყოფაში. და ერთის მხრივ ეს იყო რაღაც ნაციონალური კულტურის დაბადება და მეორის მხრივ ინტერნაციონალური კონტექსტების ძიება რეგიონის მასშტაბით, ასე რომ ძალიან საინტერესო პროექტი იყო ეს თავის მხრივ, მაგრამ საბჭოთა ოკუპაციამ დაასრულა ტრაგიკულად. ხო, საბჭოთა ოკუპაცია ესე იგი მოქმედებდა საკმაოდ ვერაგულად და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთის ახლანდელი ხელისუფლება ამ მეთოდოლოგიას კარგად და საინტერესოდ იყენებს, მე მახსოვს თქვენი ნათქვამიდან შეიძლება ამის ამოწევა ამ საკითხის. 18-21 წლების საქართველოში იყო წერტილოვანი აჯანყებები სხვადასხვა ფორმით. ამ აჯანყებების უკან როგორც წესი იდგნენ ბოლშევიკები, ეს თქვენ უკვე აღნიშნეთ. ეს ასე ვთქვათ, ფანდი მათ არ გაუვიდათ, იმიტომ რომ სახელმწიფო შემხვედრი ნაბიჯი გადადგა და მიიღო აგრარული რეფორმა, რომელიც ძალიან დიდი რეფორმა იყო განსაკუთრებით იმ პერიოდში და დარჩა რუსეთს, ასე ვთქვათ, საბჭოთა რუსეთს მოდიჯერ ესე ვთქვათ, მაგრამ ეს ერთი მოცემულობა მაინც დარჩა წყლის ამღვრევის სხვა მეთოდები. კერძოდ სწორედ ამ პერიოდში ლორეში 200 კაცი იწყებს რაღაცა აჯანყებას თუ გამოსვლას საქართველოს წინააღმდეგ და ეს ინათლება სომხეთ-საქართველოს ომად. ამ ვითარებაში აზერბაიჯანის მხრიდანაც რაღაც შეიარაღებული დაჯგუფებები მოდიან საქართველოს მხარეს, ისინი ერთვებიან ამ პროცესში და ასე ვთქვათ, საბჭოთა ჯარებს უჩნდებათ რაღაც გარკვეული ლეგიტიმაცია თითქოს, რომ შემოვიდნენ რეგიონში და ჩადგნენ ვითომ როგორც მშვიდობის მყოფელები. ეს წლების შემდეგ გაირკვა, რომ ამ ყველაფერს, ამ ვერაგული თამაშების უკან იდგა საბჭოთა რუსეთი. ეს მათი სტილი არის. აი თქვენ ამ გადმოსახედიდან, აი ამ დაახლოებით 100 წლის შემდგომი გადმოსახედიდან, როგორ ფიქრობთ, აი მაშინდელ რუსეთს, მაშინდელ საბჭოთა რუსეთს გამოუვიდა ამ პროპაგანდისტული ომის მოგება, იმიტომ რომ აი ამდენი წელი გავიდა და დღემდე მე მესმის ქება და ასე ვთქვათ ტირილი დიადი საბჭოთა კავშირის მიმართ, რომ ისინი იყვნენ გარანტი ჩვენი ფიზიკური, კულტურული, ეკონომიკური და ბევრი სხვა ტიპის გადარჩენისა. მაგრამ ისტორიულ კონტექსტს როდესაც გადავხედავ, თქვა ჩვენ შეგვიძლია რაღაც წავიკითხოთ შავი თეთრზე ბევრი რამ წერია. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოგვიგო მაშინ იმ დროს რუსეთმა საინფორმაციო ომი და აი დღევანდელობასთან რო გადმოვიტანოთ ეს ამბავი და დავაკავშიროთ, ხომ არ შეგიძლიათ რაიმე პარალელების გავლება ამ ორ საკითხს შორის? პირველ რიგში აი რაც აუცილებელია რომ გვახსოვდეს არის ის, რომ ლენინიც და არა მარტო ლენინიც, არამედ ლევ ტროცკიც სამხედრო კომისარი ვინც არის საბჭოთა პერიოდში არიან ყოფილი პუბლიცისტები და მათ აქვთ დიდი სტაჟი საგამომცემლო საქმიანობის და ჟურნალისტური საქმიანობის. აქედან გამომდინარე, კარგად იციან მთელი ეს პროპაგანდის არსი და ფენომენი. მეცაც გეტყვით, არა თუ გაზეთები და საინფორმაციო წყაროების რესურსებს იყენებენ კარგად, არამედ ისეთ სიახლეს, როგორც არის კინო მაგალითად. და ჩვენ გვახსოვს ეიზენშტაინის ფილმები, მაგალითად ოქტომბერი ყველაზე ცნობილი, სადაც ასე ვთქვათ, რევოლუციის პროექტს იცავს თავის კინემატოგრაფიულ შედევრში, ხო? Ну შედევრი არის პრინციპში საბჭოთა ხელოვნების, რო ვთქვა, სიმართლე. თუმცა მაინც ეიზენშტაინის თავის სიკეთეები აქვს და ძალიან დიდი, ასე რომ ეს ხალხი ხვდებოდა საინფორმაციო საშუალებებისა და იგივე ხელოვნების როლს პროპაგანდაში და თუნდაც 1918 წლებში იმ მხარეებში, სადაც აჯანყებები ხშირად იყო ხოლმე, საინფორმაციო ომს იყენებდნენ წარმატებით. თითქოს ქართველები არიან იმპერიალისტები, თითქოს გერმანიისა და ბრიტანეთის იმპერიასთან მათ კავშირი დაამყარეს და ამით საკაცობრიო მომავალს უღელს უქმნიან, თითქოს ბორკილებს ადებენ ადამიანებს, რადგანაც არიან კაპიტალიზმის მსახურები და ესეთი პროპაგანდა იყო. რაღაც მედასავლეთები, რომლებიც რაღაც ბროტებას უქადიან აღმოსავლეთს და ასე შემდეგ და ამ წარმატებით იყენებდნენ, თუმცა
საქმე ის არის, რომ პასუხი იყო ქართულ სახელმწიფოს მხრიდან მუდმივად ორმხრივი. ერთი ის, რომ ასეთ ძალებს სამხედრო ძალით პასუხობდა, ბუნებრივია, იარაღიან ადამიანს ყოველებით ვერ დახვდები და სათანადოდ უნდა მოექცე და ამას მხრივ უნდა დაიწყო საკუთარი სისწორის წარმოჩენა. Და ეს არ შეიძლებათ მაშინ სოციალ-დემოკრატიული პარტიის და არამარ სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები ამტკიცებდნენ, რომ ჩვენ ხალხო აგერ დავამყარეთ მშვიდობა კავკასიაში, საქართველოში, მოვიტანეთ აგრალური რეფორმა, რომელმაც ფაქტობრივად ბატონყმა დაასრულა საქართველოში და რატომ გაერჩეთ ბოლშევიზმს? ჩვენ აგერ ევროპის სახელმწიფოთან პირდაპირ კავშირი დავამყარეთ და ასე შემდეგ. ანუ ყველა იმ სიკეთეს უყვებოდნენ, რაც რეალურად იყო და ცხადია, რომ ასეთი მოქმედების ფონზე ინავლებოდა და ქრებოდა გავლენა საბჭოთა დეზინფორმაციის. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგად იყენებდნენ ქართულ მხარეში, ასე ვთქვათ, საკუთარ რესურსებს, რომ პროპაგანდა აღმოეფხვათ, მაგრამ ნუ ბოლშევიკებსაც ჰქონდათ ახლა თავისი წარსული და თავისი პრაქტიკა და ისინი შესაბამისად ხვეწდნენ მეთოდებს. და ეს მეთოდების დახვეწა უფრო კარგად გაგრძელდა 30-იან წლებში, რადგანაც ყველა სახელმწიფო დაიპყრეს უკვე სამეზობლოში, ყავთ უშიშროებისა და პოლიციის საკმაოდ დიდი რესურსი, რომელთაც ტერორს აწყობენ და ყველანაირი განსხვავებულ აზრს აქრობენ და ამის ფონზე უკვე მიდის პროპაგანდა ყველა სივრცეში. იქნება ეს თქვა საგანმანათლებლო სივრცე, იქნება ეს ყოველდღიურობა, იქნება ეს ხელოვნება თუ ასე შემდეგ. განსაკუთრებით ისტორიოგრაფია ამ შემთხვევაში და კინო. და ისტორიის გადაწერას უკვე მეორე. ისტორიის გადაწერას რა თქმა უნდა ხდება. ჩვენ რო გავიხსენოთ აი ყველაზე ცნობილი ქართული ნარატივი, რომელიც დღემდე სწავლებადი არის ხოლმე, ეს არის საქართველოს ისტორიის ნარკვევების 8 ტომი, რომელიც შეიქმნა საბჭოთა პერიოდში. და ბოლო რამდენიმე ტომი ეძღვნება ოხლეს ისტორიის პერიოდს და სრულიად აი გაუცნობიერებლად არის დაწერილი ან განზრახ ციბოროტით, იმიტომ რომ თითქოს ქართველები რაღაც იყვნენ გერმანის იმპერიის მსახურები, თითქოს საქართველოში ბატონყმობა არსებობდა 1920 წლამდე და ასეთი უცნაურობები ხშირი იყო ხოლმე. და ამის ფონზე ბუნებრივია, როცა ისტორიული ნარატივი განმეორებადია და ყოველდღე ჩაგძახებენ, რომ რაღაც პირველთავრობის წევრები იყვნენ კაციჭამიები, ადამიანის დამონებლები და ასე შემდეგ, ბუნებრივია, რომ ეს თაობა, რომელიც იზრდება ამ ნარატივზე, ეგ სხვათა შორის არის სწორედ რუსული ცნობილი ცრუდილემის შემადგენელი ნაწილი, როდესაც მე დღემდე მსმენი ასეთი დამოკიდებულება, რომ ანუ არიან ადამიანები, ვინც ამბობენ, რომ ცალსახად ბოლშევიზმი ცუდი იყო, მაგრამ იყო მეორე ალტერნატივა, ვთქვათ, პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის ხელმძღვანელების სახით, რომლებიც კიდევ უფრო დიდი ბოროტება იყო ჩვენთვის და ამიტომ ამ ორ დიდ ბოროტებას შორის ავირჩიეთ და ხარს უჭერთ საბჭოთა საქართველოს, ასე ვთქვათ, კავშირთან, კავშირში ყოფნას და ბოლშევიკური ძალების ამ ქვეყანაში შემოსვლას. ეს არის სწორედ რუსული დილემა, როდესაც გიქმნიან, ასე ვთქვათ, ამ შეზღუდულობის განცდას, რომ თითქოს სხვა გამოსავალი არ არსებობს და ამ გამოსავალში, ასე ვთქვათ, ორივე მხარეს, ანუ შენ მომხრე ავტომატურად შენ თან ხდება, ხოლო გარკვეულწილად მოწინააღმდეგეც შემხარეს გადმოდის, იმიტომ რომ ის სხვა გამოსავალს ვერ ხედავს. მე ასეთ შეკითხვა მექნება და ბოლო შეკითხვა არის ეს. და ფიქრობ, ყველა საინტერესო საპასუხო კითხვა იქნება ჩემი აზრით, როგორი იქნებოდა საქართველოს რაღაც ალტერნატიული მომავალი საბჭოთა კავშირის გარეშე. დაუშვათ, რომ ვერ განახორციელა რუსეთმა ის ჩანაფიქრი, რაც მაშინ ჰქონდა და საქართველო არისო ოკუპირებული, ასე ვთქვათ. ვერ შემოვიდა ჩვენთან, დავრჩით იმ მოცემულობაში, როგორც ვიყავით. როგორი იქნებოდა საქართველო? ეს ცოტა რთული წარმოსადგენია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა ვარაუდების გამოთქმა ისტორიკოს ყოველ შემთხვევაში შეუძლია. შეკითხვა არის ძალიან საინტერესო და თან ერთის მხრივ ცოტა შემოქმედებითიც, იმიტომ რომ ახლა უნდა დავფიქრდეთ და გავიაზროთ თუ რა მოხდებოდა. საქმე იმაშია, რომ ქართული პოლიტიკის ტრანსფორმაცია გვეუბნება იმას, რომ 1917 წლის თებერვლის რევოლუციიდან 21 წლის მარტამდე ქართული პოლიტიკა იყო ზომიერად განვითარებადი. ან ყველა პარტიამ თავისი იდეოლოგიური, ასე ვთქვათ, დოქტრინები გადაიაზრა და უკვე დაიწყო მოქმედება შესაბამისი გამოწვევების მიმართულებით. ან სოციალ-დემოკრატებმა თავისი სოციალისტური იდეები
გადმოვიტან შედარებით მარჯვნივ და დაჯდნენ ასე ვთქვათ ევოლუციურ წერტილზე და ანუ ფიქრობდნენ რომ კაპიტალიზმი არც ისე ცუდი რაღაც ყოფილა ვთქვათ იგივე საერთაშორისო მემარცხენეობაში მიღებული ტერმინი რომ მშვიდობა კარგია თლად მშვიდობა ეგრე არ იქნება თუ ჩვენ არ შეგქმნით ამის გარანტიები არმისა და გვარდიის სახით და ეს წინსვლა რომელიც გამოიხატებოდა ინსტიტუციების მშენებლობაში იგივე ვთქვათ არმიის სახალხო გვარდიის სასამართლოსი პირველ რიგში ალბათ იმიტომ თუ სამართალი არა ის ქვეყანაში ბუნებრივია რომ უარყოფითი ემოცია ბევრი იქნება და კარგად ისარგებლებენ ამით მოწინააღმდეგეები პირველ რიგში რუსები რომლებიც ფიქრობენ რომ აი უსამართლობა არის საქართველოში ამიტომ ეს გამოსლება რაც გვაქვს და პრაქტიკა გვეუბნება რომ ადამიანის უფლებების დაცვა მაგალითად რელიგიური უმცირესობების შემწყნარებლობა ეკონომიკური ხელისწაშველება სოციალური სახელმწიფოს იდეა საგარეო პოლიტიკაში აქტიური როლი და ასე შემდეგ ძალიან სამეთქულებს იმას რომ ეს სახელმწიფო მიდიოდა სწორი გზით და მისი ასე თქვა წარმატება იქნებოდა გარდაუვალი რო არა გარემო ფაქტორები პირველ რიგში ეს არის ბრიტანეთის დამოკიდებულება ჩვენდამი და ამერს მხრივ ის რომ სათანადოდ ვერ შეაფასა დასავლეთმა ბოლშევიკური საფრთხე ეს ეგონათ დროებითი მოვლენა რომელიც აუცილებლად დასრულდებოდა მაგრამ ფაქტია რომ იქცა მეოც საუკუნის ერთ-ერთი მთავარი კატასტროფა ამიტომაც თუ არ 1921 წელს 30-იან წლებში მას დაგვიპრობდნენ თუმცა დაგვრჩებოდა ტრადიცია და ეს ტრადიცია ექნებოდა დემოკრატიულ სახელმწიფოს სახელმწიფოს რომელსაც აქვს უნდაი რომ დაიცვა საკუთარი მოსახლეობა ასე ვთქვათ აჯანყებულებისგან ტერორისტებისგან და მოდი ვთქვათ რომ ბოლშევიკური ტერორისტები იყვნენ ჩაულებრივ ტერაქტები აქვთ მოწყობილი აგარ თბილისის ცენტრში თავის დროზე და აჩენდა ეს იმის ილუზიას რომ ეს ცოდნა და ეს იდეები რომელიც იბადებოდა ამ პერიოდში გადაეცემან თაობებს და შედარებით გაგვიმარტივდებოდა 80-იან წლებში და 80-იან და 90-იან წლებში სახელმწიფოს მშენებლობა. ამ სამწლიანმა პერიოდმა ფაქტობრივად მალევე დაიდო ისტორიის თაროზე ადგილი და ცოტა ხანგრძლივი ყოფილიყო ეს პერიოდი, შედარებით უფრო მეტი გვესოდნებოდა, შედარებით უფრო დიდი მეხსიერება იქნებოდა ამ რესპუბლიკის და იგივე შეცდომები, რაც დაუშვით 90-იან წლებში, მაგალითად, პირველ რიგში საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, როცა არ გვქონდა გამოკვეთილი ვექტორი 91 წლიდან თითქმის 2000-იან წლებამდე, 99 წლამდე მიახლოებით მაინც, ეგ არ დაგვემართებოდა. გარდა ამისა, იგივე საფრთხეების ამბავშიც გვეცოდნებოდა, რომ აფხაზეთი მუდმივად აჯანყებადი მიმართულება არის. გვეცოდნებოდა, რომ სამხრეთ ოსეთი, რომელსაც რუსები მოიხსენებენ, ანუ ცხინვალისა და ჯავის რაიონი, უნდათ პრობლემური არის და ამ მხრივ საკმაოდ დიდი ცოდნა გვექნებოდა, რომ ეიარსება პირველ რესპუბლიკას, ოდნავ დიდხანს ვიდრე ეიარსება. და საბოლოო ჯამში დემოკრატიზაციის პრინციპიც იქნებოდა, რა თქმა უნდა, იმაზე მაღალი ვიდრე ჩვენ გვაქვს ბოლოს 10 წელიწადში. დიდი მადლობა გიორგი საინტერესო საუბრისთვის. ესო გადაცემა 119 რაიონი, ჩემი სტუმარი იყო გიორგი ჯავახიშვილი.